ყეფა ნებისმიერ ძაღლს შეუძლია, მაგრამ ოჯახის დაცვის მიზნით ძაღლი უნდა იყოს კარგი მცველი, ჭკვიანი და ძლიერი. ზოგადად მცველი ძაღლები არა მხოლოდ ფხიზლობენ, არამედ საჭიროების შემთხვევაში მოქმედებენ. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ერჩენელია. დღეს მოგიყვებით 10 საუკეთესო მცველი ძაღლის ჯიშზე. მოშასე, დავიწყოთ. ნომერი 10. ბელგიური მოლინუა. ერთი შეხედვით ბელგიური მოლინუა შეიძლება შეგვეშალოს გერმანულ ნაგაზში. სინამდვილეში ეს ჯიში შედარებით უფრო პატარაა და მოკლეთმიანი ვიდრე გერმანული ნაგაზი. ამავდროულად ბელგიური მოლინუა შესანიშნავი პოლიციელი და მცველი ძაღლია. ზოგადად ნათელი გონებით, სიფხიზლით, ერთგულებით, აქტივობითა და ჯიუტობით გამოირჩევა. მოლინუა, როდესაც პატარაა, უნდა ასწავლოთ სხვადასხვა ქცევები. ეს ჯიში ინტელექტუალურია და სწრაფად ითვისებს სხვადასხვა ხრიკებს. თავარია იცოდეთ, რომ ბელგიურ მოლინუას აქვს ძლიერი დაცვის ინსტინქტები. უცხო ადამიანების მიმართ საეჭვოდ იქცევა. ასევე არის შანსი, რომ ტერიტორიულად დისტანცია დაიცვას. ამ სახეობის აგრესიულობის დონე დამოკიდებულია მის სოციალიზაციის ხარისხზე, რასაც ჩვენ გაწვრთნის დროს შევასწავლით. ეს გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო ჯიშის მცველი ძაღლი. ნომერი 9. როდეზიის რიჯბექი. როდეზიის რიჯბექი არის დაკუნთული, ინტელექტუალური, ერთგული და დამოუკიდებელი ძაღლის ჯიში, რომელიც თავდაპირველად გამოყვანილი იქნა როგორც მონადირე ძაღლი აფრიკაში. ზოგადად ძალიან იცავს თავის ოჯახს და ერიდება უცხო ადამიანებს. რიჯბექებს ბუნებრივად აქვთ მტაცებლური ძალა, რადგან თავდაპირველად, როგორც აქამდე ვახსენე, მონადირეებად გამოიყვანეს. მიუხედავად ამისა, თუ კარგად ივარჯიშებენ, ბევრ პრობლემას არ შექმნიან. როდეზიის რიჯბექი თუ რამე უცნაურ შეამჩნევს ან რამე არ მოეწონება ადამიანში, თავისუფლად შეუძლია თავს დაესხას უკან დახევის გარეშე. ეს ქმედება კი მისი ძლიერი დაცვის ინსტინქტებიდან მომდინარეობს. ნომერი 8. პული. შეიძლება გაგვეცინოს ამ სახეობაზე, ვინაიდან ჩვენი თემა არის მცველ ძაღლებზე და გეტყვით, რომ პული ერთ-ერთი საუკეთესო მცველი ძაღლია. იგი არის საშუალო ზომის ძაღლი, რომელიც პოპულარულია გრძელი და დიდი ხუჭუჭა თმით. თავდაპირველად გამოიყვანეს უნგრეთში ჯოგის მცველად. ჯოგში ვგულისხმობ ცხვრებს ან სხვა შინაურ ცხოველებს. სწორედ ამის დამსახურებაა, რომ პული არის ინტელექტუალური, გამბედავი, ენერგიული და ერთგული სახეობის ძაღლი. ეს ჯიში შეიძლება იყოს საუკეთესო მცველი, რადგან ძალიან იცავს თავის ოჯახს. როგორც ამბობენ, პული არის საგანგაშო ჯიში და ყებს ყველაფერზე, რასაც უჩვეულოდ მიიჩნევს. აგრეთვე ფრთხილობს უცხო ადამიანების მიმართ. სათანადო სოციალიზაციის გარეშე, თქვენი ძაღლი შეიძლება ძალიან საეჭვო გახდეს და ადვილად იქბინებოდეს. ნომერი 7. კომონდორი. კომონდორის ჯიში თავდაპირველად გამოიყვანეს როგორც ცხოველების მცველი ძაღლი და დღესაც შესანიშნავი მცველი ძაღლია, რომლის ფლობაც შეგიძლიათ. იგი დამოუკიდებელი და მშვიდი ძაღლია, ამასთან ოჯახთან დიდი ერთგულებით გამოირჩევა. კომონდორს შეუძლია პატარების მცველიც იყოს, ამავე დროს უცხო ადამიანებს ეჭვის თვალით უყურებს. ეს ჯიში განსაკუთრებულად დიდი მცველი ძაღლია, რომელსაც ძლიერი დაკუნთული სხეული აქვს, თუმცა შეიძლება არ ჩანდეს მისი დიდი თმების გამო. ზრდასრული მამრი კომონდორი სიმაღლეში 64-დან 69 სანტიმეტრამდე იზრდება, წონით 50 კილოგრამამდე აღწევს. სხეულის ამგვარი მონაცემებით კომონდორი ძლიერი მცველი და ამავდროულად საშიშია უცხოებისთვის. აგრეთვე შეიძლება თავს დაესხას სხვა ცხოველებსაც. ნომერი 6. როტვეილერი. როტვეილერი დაკუნთული, მორჩილი, უშიშარი და ფხიზელი ძაღლია. ბუნებრივად მცველი ჯიშია, სწორედ ამიტომ შესანიშნავად ართმევს თავს ოჯახის დაცვაში. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ როტვეილერი იმ შემთხვევაში მოგვისმენს და დაგვემორჩილება, თუ სათანადოდაა გაწვრთნილი. როტვეილერი ყველას წინააღმდეგ წამსვლელია, მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ როტვეილერის ტერიტორია მისი ინსტინქტებით კონტროლდება. სწორედ ამიტომ როტვეილერის მეპატრონე უნდა დარწმუნდეს, რომ ძაღლი სწორედ არის გაწვრთნილი. ნომერი 5. აკიტა. აკიტა არის ერთ-ერთი ყველაზე რთული აღსაზრდელი ჯიში. მაგრამ კარგად გაწვრთნილი აკიტა შეიძლება იყოს როგორც კარგი კომპანიონი, ასევე კარგი მცველი ძაღლი. აკიტა არის ფხიზელი, მამაცი, ღირსეული და ერთგული ძაღლი.
ოჯახში ძალიან მოსიყვარულე და პატიოსანი ძაღლია. საბედნიეროდ არ ყებს სათანადო მიზეზის გარეშე. ბუნებრივად ძალიან ეჭვიანია უცხო ადამიანების მიმართ და უყოფმანოდ მოქმედებს საჭიროების შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, კარგად გაწვრთნილ აკიტას არ აქვს რაიმე პრობლემა სტუმრის მისაღებად. ნომერი 4. გერმანული ნაგაზი. გერმანული ნაგაზი ბუნებით საოცარი რეპუტაციის მცველი ძაღლია. ეს ჯიში თავდაპირველად ცხვრების მოსავლელად და სადარაჯოდ გამოიყვანეს. ურყევი ერთგულებისა და დაცვის ინსტინქტების გარდა გერმანული ნაგაზის გაწვრთნა მარტივია. ეს ერთგული ჯიში ყოველთვის შეგატყობინებთ თუ თქვენს სახლში ან მის გარშემო რაიმე უჩვეულო ხდება. გამომდინარე იქიდან, რომ დიდი ზომის ძაღლია, შეუძლია თითქმის ნებისმიერი შემოჭრილი დაიჭიროს. თუ კარგად გაწვრთნილია, სტუმრების მიმართ აგრესიას არ გამოხატავს. ნომერი 3. გიგანტი შნაუცერი, ასევე ცნობილი როგორც რიზენშნაუცერი. გიგანტი შნაუცერი არის დიდი ზომის, ძლიერი, ინტელექტუალური და თამამი ძაღლი. ეს ჯიში კარგად არის ცნობილი პირველ და მეორე მსოფლიო ომის დროს, როგორც ვიცით, რიზენშნაუცერი იყო სამხედრო ძაღლი. გერმანული ნაგაზის მსგავსად მარტივია მისი გაწვრთნა. ოჯახისადმი ღრმა ერთგულებით და ძლიერი ტერიტორიული ინსტინქტებით გამოირჩევა. მამრი რიზენშნაუცერი იზრდება 66-დან 71 სანტიმეტრამდე და წონით 48 კილოგრამამდე აღწევს. ამ საშიშმა ზომამ და სახის მუქ ნიღაბმა შეიძლება შეაშინოს ნებისმიერი უცხო ადამიანი. დაცვის ინსტინქტები ბუნებრივად მოჰყვა ამ ჯიშს. ზოგადად ჯერ გამაფრთხილებელი ყეფა აქვს, შემდეგ კი თუ არ მოერიდება ადამიანი კბენაზე გადადის. ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და მცველი ჯიშის ძაღლი, რომელიც ერთ დროს სამხედრო სამსახურში მსახურობდა. ნომერი 2. დობერმანი. დობერმანის ჯიში პოპულარულია ოჯახებში, სამხედრო სამსახურში და დაცვაში. არის ძალიან ენერგიული ფხიზელი, ინტელექტუალური ერთგული და მორჩილი. ჩვენ იგი ოჯახის წევრად უნდა ჩავთვალოთ და არა მხოლოდ ძაღლად. ამის შემდეგ დობერმანი უფრო მტკიცედ გაამყარებს ოჯახის დაცვას და ეს მისი მთავარი მიზანი გახდება. თუ მარტო დარჩა, იგი არ იქნება ისეთი ენერგიული და ფხიზელი, როგორც ოჯახის წევრებთან. ადრეული თანმიმდევრული გაწვრთნა და სოციალიზაცია დობერმანისთვის აუცილებელია. კარგი ამბავი ისაა, რომ სწრაფად ითვისებს. სათანადოდ გაწვრთნილი დობერმანი უკიდურესად ერთგული ხდება და არანაირ აგრესიას არ გამოხატავს. ზოგადად დობერმანი არც თუ ისე მორცხვი ძაღლია. ის დაუყოვნებლივ მიიღებს შესაბამის ზომებს შემოჭრილთა წინააღმდეგ. მისი ყეფაც საკმარისია, რომ უცხო სახლს არ მიეკაროს. თუ საეჭვოდ მოიქცევა ადამიანი და არ დატოვებს ტერიტორიას, დობერმანი თავს დაესხმება. როგორც სწრაფი ჯიშის ძაღლი, იგი მცირე დროში დაიჭერს უცხოს. ამავე დროს ეს ჯიში გამოხატავს ღრმა პატივისცემას მისი პატრონის ბრძანებების მიმართ. ასე რომ, როდესაც სახლში სტუმარი მოვა, თუ ვეტყვით, რომ დარჩეს მშვიდად, ის დამშვიდდება და უკან დაიხევს. ნომერი 1. ბულმასტიფი. დიდი ვარაუდით ყველაზე საუკეთესო არჩევანი შეგიძლიათ გააკეთოთ ბულმასტიფზე. აქვს საშიში მზერა და ძლიერი დაცვის ინსტინქტები, რომელიც ბულმასტიფს შესანიშნავი მცველი ძაღლის წოდებას უნარჩუნებს. თუ კარგად არის გაწვრთნილი, ბავშვების მცველიცაა. მორჩილი მცველი ძაღლი რომ იყოს, ბულმასტიფი პატრონისგან საკმარის ყურადღებას მოითხოვს. უნდა ჩათვალონ ოჯახის წევრად. წინააღმდეგ შემთხვევაში ძაღლი დესტრუქციული ხდება. კარგად აღზრდილი ბულმასტიფი უკიდურესად ერთგული ხდება ოჯახის მიმართ. ინტენსიური სოციალიზაციის შედეგად ბულმასტიფს ადვილად შეუძლია განასხვაოს კარგი და ცუდი ადამიანი. ყველა კარგად გაწვრთნილი ბულმასტიფი დაიცავს ოჯახს ყველაზე საუკეთესო დონეზე. არაფერი უცნაური არ მოხდება მის გარშემო, რაც შეუმჩნეველი დარჩება. სრული მოზრდილი ბულმასტიფი 64-დან 79 სანტიმეტრამდე აღწევს, ხოლო წონით 59 კილოგრამამდე იზრდება. სხეულის ამ მონაცემებით თავისუფლად შეუძლია მოზრდილი ადამიანის დაჭერა. ამ ჯიშს ჩვევაში აქვს თავდაპირველად უცნაური წუწუნი და ღრენა, იმ შემთხვევაში, როდესაც საეჭვო უცხო ადამიანს შეამჩნევს. ეს გახლავთ ყველაზე პოპულარული ოჯახის ძლიერი მცველი ძაღლი. ამით კი ვიდეო დასრულდა. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. ნახვამდის.